Muss ich sagen, mit dem Megabrebum. 30.000 da. Wie sauber. Adamian tam. Snobiere was. Da intelekt. Argur e arian, ici. Da mu kide bule bi arian. Vigaca pirun de baze. Mere ima sgdian kerbat. Ara mak me saubari saertot. Arts religia zi, arts politica zi, nebis mera, adamiani snobiere, pas e mitoro, el teti pastorii ta moțme bas mă usmi, aici traga ca sa amuțo. Zi, adamiani, ki aralis damnașau imași, mase bizui, arame, ce nu, damnașau iaris adam, cacobrio bi snobiere, pa, mitoro, el te adamiani, ca avem e ori moi givis la paragis, ak adamiani și cu agarari problema. Cada gebleu zi, mă ksau bari, da, asept cat metaule, sa plio metaule. Ჩვენ ვის მიმართა გვაქვს ბრძოლა ადამიანის? არა, ჩვენ გვაქვს ბრძოლა ხალხის ძალთა მთავრის. მას შეუძლია ნებისმიერი პიროვნება აარჩიოს და გახადოს თავის მსახურად. Და ჩვენ ვინც ქრისტიანობით უწოდები ჩვენ ღმერთის სულით გვიხსნის ვინ არის მისიანი და ვინ არ არის მისიანი. Აი, ვისაც თავისი ძმა არ უყვარს, ის არ არის ღვთისგან. Ასეთ რაღაცას ამბობს იოანე მახარებელი თავის წერილებში. Se grăsește și nostru. Mereu ce mi-ți mă mi-quardez. Mereu mă șeva gonep, galapt hilep, mi-uțem șenișunas, gamuțutni. Debit mega probă. Mereu mă gamuțutni. Arasodes, arcavac de bisept comareuba și ukiturest comareuba de mi-uites. Rom, helia ego sam sakmez. Ai nahe satana rogur stilos adamias ro, helia rebinos, im gzaz, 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 Ai ucure, mereu pacrate se tocă bine, ahe, te sirat cartulis la paragitaricis. Ce am zero izahis? Ai tocă is somehi. Ege meore, mesam erau, ginebeb stau i davane, botanu. Adamiani, romelic, romelic, ucuarha, da, cristiani, romelic, stilopsrom, soplios, armatev, sukadagos, criste, ese uheșate, tuis, ro, catedra, amomici, ma, picima, dadga, kada ragața situps, isuis, tuitunat sarga egeba da, rogoi ragața, hai si ut cu etro, arucio, șeșu, asura, cemzi la paraxul ragața suda, tauis sa cum smihet, sunt jobezi, o ceas ero ragața, biblia zi la paraxul ragața, o ceas ca magate ce mi la iube, bisu biblia zi, ho, da, is șereul ragața, politica sa sureus, geti, biblia sta politica unde șeuriu, tu biblia zi acate, biblia zi gagate, accenti tu, aset cu at, acete accent, politica ze mașini, politica ze chatere. Mi are ui sarvat sau lihat cu at Facebook, magisie da, YouTube, magisie gurdiar. Magram, vedeți ce în uke, șeul scop pasac în epsua, adamia în eps, șem la tai blocos, ai tot YouTube, ma un etag blocos. Șegiz, șemiz de me uciulo administrația, YouTube ze vințariz da, s-a tot maxaiz da ublocave. Și gaur cu magas, rocul de bara, n-ar de bada. Și eu le baro să-i tot dau blocul malachias, excite, imitoro, țanul cu caucas, da, zvoar, s-a închis cu lapel. Asta iar ce e izleva. Caucas, cu magas, mi-e si ar dau tot. Esa ar și urizeva mea coprebo, n-am dulet arca dau echi de mi-a dat mi-a stara, n-ar repohmă da zis, iar m-am întrebat, dar s-a închis atgris, dacă eu bank surs. Ubrod, am istar armut gene, mi-am dinat casta, cu sa zvoreps par caretro, au cu ai rogogitrat. Agar შეიძლება უკვე ამ ადამიანმა ილაპარაკოს. Აღარ აქვს ამას უფლება რომ საერთოდ ილაპარაკოს. Იმიტომ თქვი გუშინაც ლაივში რომ ვინც მას უსმენთ ყველა შეჩვენებული იყავით მეთქი. ო ზოგი გასართობა თუ უსმენს, ეხა უბრალოდ მე მაინტერესებს ეხა რაც მაკაცმა გააკეთა. მისი მსმენელები ვინც მას უსმენ და ერთ-ერთი ქალბატონის დამოწმება იმ თემასთან დაკავშირებით როგორც უდად გახდა, როდესაც ჩემ შესახებ მოისმინა ბატონი რეზუს ესეთი რაღაცა საშინელი განცხადება, საშინელი, ესეთი ამაზრდენი რა ამ ცხოვრებაში მე არავისგან აი საკუთარი მშობლისგანაც კი არ მომისმენია. Და ეს კაცი თუ ღვთის განაპარაკობს არა სატანისგან არ ამგონია ესეთი რაღაცა გაეკეთებინა ქრისტიანს. თუ ის ღვთისგან არის. Ჩემი მამისა დედის მიმართ მეთქი რაღაც ძალიან თან იცი როგორი ლაპარაკობდი ხოლმე მის დედაზე და მამაზე თითქოს ვიღაცა უცხოები იყო ან რაღაც აი
მათ აი ძალიან დიდი ხიბრაზე გალაპარაკებდა ხოლმე, იცი? აი უდიდესი ხიბრაზე გალაპარაკებდა. აი დიდზე დიდი ხიბრაზე გალაპარაკებდა, აი ძალიან დიდი. რაც რა თქმა უნდა ასევე არ არის კარგი, როცა ადამიანი აი ამდე ასე გაღიანებული ლაპარაკობ, აი შენ საკუთარი მშობლების მიმართ და მე ვიცი, მე ძალიან ბევრი რაღაცა გითხარი ადრე ისეთი, რომლებსაც ეხა შენ ლაპარაკობ უკვე, აი იგი მაგათაც როგიონებოდი იგიო, თუნდაც მეთქი არის კაცია მეთქი და კაცი უნდა მიიღო მეთქი და ადამიანია მეთქი ისეთი, როგორც მეთქი ჩვენ ვართ. ხო, რაღაცები არის ეხა, რომლებსაც არ ვიცი, თვითონ ალბათ მიხვდი მაგ ყველაფერს, რომ არიყავი მართალი შენ იმ დროს. ხო, და რაღაც გავლენა იყო რა თქმა უნდა მალაქიაში მანდ, იმიტომ რომ ხა მახსოვს ვიღაცამ რაღაცა ლექსი დატო. ეგ შეკარუკაო, შეკაიში, სასარიელი. ის ძალიან სარიელი ქალია, მენა ტუტუცია რა და ხათა დედისის იყო, აი დედას რო ხოტბასას ხავ, აი ეგეთი ლექსი იყო, ეტყობა საკუთა კავშირის დროს აი ეგეთ ლექს ასწავლიდნენ და რაღაც აი დედის კითხოს გაკერპების და ეგეთი იმითი გამომიგზავნა ის ლექსი გადმოაზიარა რაღაც. მე ვერაფერი ცუდი სიმართლე გითხრამ, ლექსი ვერ დავინახე და ეს როგორ შეიძლება რომ დედა ასე გიყვარდეს და უნდა გიყვარდეს დედა და მამა, აბა უნდა გიყვარდეს დედა და მამა. საკუთარ მშობელი ესე არ უნდა ლანძღვარ შეიძლება და ხო კიდე რა არის კიდე ხა იცი? სხვა კიდე მომენტი და სხვა რაღაცაა ძალიან ასე რა თქმა უნდა ყუშიც არა სულაც შეხეს და ყურისისაც და ის არის ხო აი რაღაც არ ჩანს კარგად, როდესაც ადამიანი ასე აცალკევებს ერებს, ასე ვთქვი რა აქ შოვინისტია თუ რა უხრობა ვერ გავიკი, აი პირდაპირ ეს კაცი ხო აი რა ვიცი აი ეზის ეხება სხვა ერები და განსაკუთრებულად შევატყვე ხოლმე, შევატყო რაღაც აი ეს გიგნაზე, ეს სომეხი ესა, სულ ასე იწყეს ხოლმე, ეს გიგნაზე, ეს სომეხი ესა, ეს ოსი ესა, ეს ისა და თანამედროვეულად ეს კაცი ლაპარაკობს ქრისტიანობაზე და ბატონო, ქრისტეში რო ყველა ერთია? აი ეს ვერ გავიგე რა არის, თუ ქრისტიანობას ქადაგებს აი ისეთი პიროვნულად იცის ხოლმე აი ამაზე ხაზის გასვლა, რომ აი ეს გიგნაზე ესა სომეხი რო არის და რო გადაუკეთებია და ის რო სომეხი იყო და თან გაქართველებული სომეხი კიდე უფრო უარესია და აი ძალიან ესე არ შეიძლება, ესე აშკარად ეროვნებას ხაზი გაუსვა, ეს არის ძალიან დაბალი დონე და ეპეპე ეს კაცი იცი ამ თავის დაბალ დონეს, აი ასე თვალსაჩინოდ იცი აჩვენებს, აი ასე თვალსაჩინოდ აი ამჟღავნებს ეს ამას იცი პირდაპირ და რა ვიცი აი არც ის ხომია რომ აღმილება ესეთი ლაპარაკი კაცო, აი სულ ყოფს ეროვნ, აი ხარახურა ხალხი, აი ხარახურა ხალხი, ეს ხარახურა ერები ქართველებს აბასაც ლანძღავს, აი ქართულობას საერთოდ მიწასთან ასწორებს, არ შეიძლება ესე მიწასთან გაასათხათას წასულია და იქიდან ქართულობას ლანძღავს და სულ ხაზის გასმა, სულ ხაზის გასმა ეროვნებაზე. თანამედროვლად რო კითხო, ძალიან გაგებულია, თუ გაგებულია ერებს აწოხე, რატო ხელი ჩავს ესე? რატო ანაწევრებს ესე? რატო არის აი თან იცი იგრძნობა რომ რომელიღაცა ერები აი განსაკუთრებულად ეზიზღება. ხა მაგათაც ხეს რა ხდება, თუნდაც იგივე საქართველოს და მე ქართულად რაზე ლანძღავს. საქართველოს თვითონაც დღეს იგივე სიტუაცია ხა, როდესაც განადა რუსეთს რო ლანძღავენ ხა. რუსებმა რა ქნა, რა ნახე რა ქნა რუსეთის მთავრობა? ბავშვებიც კიც დააპატიმრა, პრომისი რომლებიც გამოთქვამდნენ იმას. საწინააღმდეგო იმებს, მოსაგრებებს და გამოსულები იყო. ბავშვები დააპატიმრა, კაც ბავშვები და რაგინა შენ იმ რუსისგან? აი რაღაცა იცი, სიძულვილი რო გამოძრავებს, აი გულში და სულში პირადი სიძულვილი რო გამოძრავებს. ის ოსია, ის სომეხია, ის რუსია, ის ჩინელია, ის იაპონელია, ესე არ შეიძლება კაცო. მე თავრობა საერთოდ რა კავშირშია თავრობა ერთთან? ის თავრობა და იმერისთვის კარგია? მე ვთვლი რომ ხანდა დღეს ხო ყველა თავრობა ბოროტისგან არის და რა ქნა ეხლა ხალხმა ვერ გავიგე.
რომ ვერ ჩასწოს, ვერ ჩავწვდებით, მაგის გამო რუსეთი გავწყვიტო? Და ქალი ახლა ვის ისიც გამოგიგზავნეს ქრიმი? ქალი ახალგაზრდა გოგო 31 წლის. თუ 18 წლის. სამი შვილის დედა. გას და ახლა თუნდაც ბატონი ჩავდონ რუსეთში, მე მაგაზე თანახმავარო. თვითონ კარგადა, შე აფხუკუნდება ახლა ბატონი ჩამოუგდონ? აშეშინება თვითონ ახლა ბატონი რომ ჩამოუგდონ? როგორ შეიძლება ასეთი ლაპარაკი? და დგას ახლა და ქართველებს იმაში ლანძღავს, რასაც თვითონ იმეორებს ეს კაცი. ღრუბს და მასწავლებლებს აკრიტიკებს. ალბათ იტყუება და იმიტომ სინამდვილეში. იტყუება. იმასწავლებლებსაც იცი რა არის? ზუსტად ის ეყავთ ესეც მაგათ. მაგ მასწავლებლებს, როგორც ხავთ იგივე ნიკოლოზა. ახ ამ მაგათვის მეორე ნიკოლოზა, იმიტომ რომ მაგას ბევრი რომ უსმეს, მე გარბის მასწავლებლებთან. იცი რატო? მასწავლებლებს ლანძღავს და იმათ დოქტრინას კამყარებს. იგივეა მაგათვის ქრისტე ღმერთია, სამების დოქტრინა. სამივე ღმერთია. იგივე ლაპარაკობს ასაც ისინი. ნუ იგივე საკითხი. იმით საერთოდ ისაო. ახლა უყურე ისო ეროვნულიო და მამაპაპისეულიო რელიგია არის. თვითონაც რო ქართველები თვითონაც რო ერებიან ისხება. თვითონაც ყველა ერთ ლანძღავს. მე არ გამიგია რომელი მე ერი შეეყოს მაგას. ყველა ერი მიწასთან გაასწორა. და პიონებს რო ლანძღავს და აკრიტიკებს. იცი როგორ ლანძღავს? აი, იმათ ქცევს კი არ ლანძღავს. და იმათ ქცევს კი არ აკრიტიკებს. ვა საქციოს. პირდაპირ აი სამეხი ერთი გნადა ეს სამეხი ესა თან ესე რო იცის. გინადა რა სამეხია შე რა გინდა? ვერ გავიგე. ის რომ თავადეთღაც უბარგისია. იმხრივ რომ ადამიანს ატყუებს. და ცრუნ უდელია და უბრალოდ ეგეთი არ აღავს ქრისტეს. აი შენ უნდა გააკრიტიკო და არა ის რომ გინადა არის სამეხი, რა შეშაქ სამხობა და ოსობა და რუსობა. ხოლმე შეკმე ძალიან მოხდა კურსი, იცი? ხო, აი ძალიან ცუდად. ვეღარ ვიყოი, რა? რამეში თუ სახარ შეფტარი ხარ, რამეში თქულა გადაგარიგა, რაღაცა იმისეთი სიტყვით გელაპარაკა, რაღაცა დაუშვათ რამე წიგნის სიტყვით გელაპარაკა, რამე აი ხა, აი გითხა რამე მოიყვანა რამე მაგალითი? რაღაც ხარ, გადაგიარეთ იმენა, პეტროსია და რაღაცეები და რა დახსკევლა ბოლოს და ეს რა კაცური, აი მაგის მერე, მე მაგის ვიდეოებს აღარც კი უშვენ. აი რეზო ხედავ? აი და აი პოლიტიკაზეც რა, აი აღარ მომინდა რომ მომეშმინე, მეტრო აი ბოდიში და მაგის ერთ-ერთი ბიზუტური უკვე ფეხებზე მკიდია. სულ დაგვეს ლაპარაკობს კაცო. აი და ჩემ მეუნებოდა ხომ, მე გეხოცები, ვაი მე რომ დაიწყო ესე მალაქია, დაიწყო. გამორთე რა ეგი. უკვე მაგიზიანებს ეტაიცოდე მაგ კაცის ზურბიჭური ლაპარაკია და მართალი ეს კაცი ზურბიჭურად ლაპარაკობს. და ლექტორი ვარო, რა ის ლექტორია კაცო, ეს არის ლექტორი, იცი ყოველა იმისი რა ქვია, უნივერსიტეტის და ინსტიტუტის გადაფურთხება ასბაშია ოხობეში. ყოველი უნივერსიტეტის ოხობეში არიან ეგეთი მათხოვარი ლექტორჩიკები ეგრო არის. და ლექტორი ყოები. უნა მუშაკაცია და მეტი არაფერი რა. ახლა კაცო ყო არა მოეთხოვებოდა ეს რა არის? ეხა ხედა როგორ აღარ გახცევს ყურადღებას. აღარ გახცევს. ძალით აკეთებს მაგას. დაიმალა და იმიტომ. ასახლავს აღარ შემოწევს შეტოპავს ეგ უკაშო. უცოდინარია და იმიტომ ამ სახლში. ხედავ რეზო რა წარმოდგენისა ხალხი შენზე. ეხლა აი ამ ქალბატონმა სწორედ თქვა რომ სი აი გამოვიდაო გამოხატა რამე თანადგომაო, კითხები დაგესვაო, აბა გადაგიშალა შული, აბა რა მოხლები ნახე, აბა რა მოხდა, რა დაგაინტერესდა, ნახე როგორ გიტრიალებს უყურე, ესე იგი რახან შენ ბიბლიას აკრიტიკებ? მოდიო ამ ბიბლიაზე საერთოდ ხელი აიღეო და საერთოდ არ ილაპარაკო. ანუ დილემის წინაშე მაყენებს, ესე იგი თუ ჩემთვის ბიბლია არ არის ავტორიტეტული წიგნი და უპირობოდ არ ვიღებ ყველაფერს, რაც იქ ჩაწერილი და ეჭვი არ უნდა შევიტანო თურმე მაგ წიგში, ზეგეგი მას ნიშნავს თურმე რომ არ უნდა დავალებო თავი, ან კიდე აღარ უნდა ვილაპარაკო ამას. ხედავ სატანას ადარი ჩამარხული. ესე იგი, მე არ ვარყოფ ბიბლიაში ჩაწერილ მუხლებს, რომ ის არ შეიძლება თქვათ გამორიცხული იყოს, რომ საერთოდ ღვთისმსახურიერი იყოს. არ ვარყოფ ამას. მე მაგ საუბარი ზუსტად იმ კონკრეტულ წიგნებზე, სანამ დაიწერებოდა ეს ახალი აღთქმა, იქამდე რითი ხელმძღვანელობდნენ? ხელმძღვანელობდნენ სამი წიგნით, ხო? ეს იყო თორე, თანახი, ტეხილები. კიდე ერთხელ გავიმეორებ და შემდგომ მოხდა უკვე დაყოფა. ანუ ახალი აღთქმის წიგნები ხო არ იყო პავლე მოციქულის დროს დაიყო ახალი აღთქმის წიგნები. და შემდეგ მოხდა გადაწერები, რომელმაც დაარღვია, ასე ვთქვათ, ებრაული ბიბლია, საერთოდ თავიანთ ჭვაზე გადათარგმნეს და გადმოთარგმნეს. ამიტომ მე რეზო ფაქრაძეს მიერ ასე ვთქვათ, ჩაწერილი გადათარგმნილი ბიბლიას, მე საერთოდ არ გკითხულობ არც პროტესტანტულ ბიბლიას, იმიტომ რომ ბევრი ყალბი რაღაც მუხლები არის. ძალიან ბევრი ყალბი მუხლები არის რა და იქ არ შეიძლება
ამას ეს თვალში არ მოხვდეს, ხო? გადაშლი მაგალითად მოვლენები არის აღრეული, იქ წერია 3 საათზე ასვლა ჯვარსო, იქ წერია 6 საათზე მზე დაბნელდაო. თუ 3 საათზე ჯვარს აცვეს, 6 საათზე რანარი დაბნელდა მზე და ვაფშე სასწაულ სამოს კიდე ივანე რომ 6 საათზე პილატეს სამჯაროზე ყავდა. Tu sam jaroze, sam saadze ga akres, ek saadze pilates ta raundu da kac, ča moxez da khelakhla ca iqvanes. Ai droši azeli li cigni ari ra, es otkhtavi sa erdut. Akedan romeli ya martali da romeli sa verga igib. Ime toro, njereti ra ari si cira stana gok čezak me, vin ari sa erdut Iesu Kristes mama. Ai mama zi laparako benro, ai i Kristes mama. Mati ucet Kristes mamas, vin iku Kristes mama. Tu Iesu Kriste ღმერთი იყო, აბა მამა ვინ იყო? ამაზე არავინ არ ლაპარაკობს, მე არ მომისმენი არცეთი, არც თეოდორ გიგნაძისგან, არც არავისგან. საერთოდ მამა იესოს მამა ფეხებზე კიდიათ რა. არავის არ აინტერესებს, იმიტომ მაგათი მამა არის ეშმაკი. პირდაპირ რა, ადამიანი რომელსაც სიცრუეში გამოიჭერ, თუნდაც მაგ ოთხ თავი ავიღო და კიდე ბევრი რაღაცა ნეშთა სიგნებში და მეფეთა სიგნებში, ხო? Ara marto amashi, aramed moxta kide mukhlobrivat kontekstshi damakhinjeba, tunda skolaselta pirvel tavis metkhulpede mukhlia viqot. Ra tseria ik. Knilebata shoris pirmsho. Damatma ranara chatseras. Upirvelesi knilebata shoriso. Anu esegi knilebebi turme gmerti es kristianse ga sheikna da titon ar qopila knileba gmama gmertis. Imitor pitapir tseria igavebis merve tavis 22 mokhshi rom Adonaim shemkna me da upali gmerti araris, imitor gmerti aris kholod mama Adonai. Da, უფალი არის მამა ღმერთის ქმნილება, რომელიც შექმნა მეფედ, ბატონად, მთელ სამყაროში, სამყაროს. მისთვის შეიქმნა და მასში შექმნა ყოველივე და მისთვის შექმნა. ეხა მინდა მე მეგობრებო, თქვენი ყურადღება გავამახვილო ძველი აღთქმის ასეთ წინასწარმეტყველაზე, სოფონიაზე. მოგეხსენებათ, მცხეთური ხელნაწერები ძალიან მნიშვნელოვანი არის. და ამას ყველა კითხულობთ. საინტერესო არის, რატო მოხდა ჩანაცვლება ამ ტექსტის გეოგრაფიული ნაწილი და დაირღვა ასე ვთქვათ რუკა რა მიმართულება. ყოველას მოგეხსენებათ რომ გონია რომ ასურასტანი ანუ ასურეთის იმპერია იყო იერუსალიმიდან ჩრდილოეთით. იმიტომ რომ სოფონიას სიკში რო ჩავხედავთ ყველგან ჩრდილოეთის წერია. რატომღაც ეს მუხლი არის შეცდომით თარგმნილი. მე ხომ მინდა კონკრეტულად ეს მუხლი განახოთ თქვენ, ეს არის მეორე თავის მეცამეტე მუხლი. წავიკითხა მე ძველ ქართულად და განვირთხამ ხელსა ჩემსა ბღვარსა ზედა და წარწყვენ ასურასტანელსა და დავდო ნინევი ურწყულად ვითარცა უდაბნოი. ხედავთ მეგობრებო? ბღვარი არის ძველი ქართული სიტყვა და ნიშნავს სამხრეთი. ხოლო იგივე ტექსტი ნებისმიერ ქართულ თარგმანში რომ ჩაწეროთ, თუნდაც პროტესტანტულში, აი ნახეთ უკვე რა წერია. გაიწვდენს ხელს ჩრდილოეთზე, განადგურებს აშურს. ეს არის საუბარი იერუსალიმის ტაძრიდან იმუქრება, ასე ვთქვათ, ღმერთი. და ჩრდილოეთით, ანუ ყველანაირად ცდილობენ რომ პალესტინაში გადმოიტანონ ეს იერუსალიმი, რაც გამორიცხულია. აქ არის საუბარი ჩრდილოეთის, ჩრდილოეთი და სამხრეთზე. ანუ იერუსალიმიდან სამხრეთით იყო ნინევია, ასურეთის დედაქალაქი. და არა ჩრდილოეთით. ესეთ თქვენი დარღვევა, რომ იძახით ბიბლიაში, ყველაფერი უპირობოთ რომ მიიღო და არანაირად არ არის შეცდომით თარგმნილი. გავაგრძელოთ ახლა ჩვენ ამ ქალბატონს პირადად რეზოსთვის აქ რაღაც კითხვა. Tu მოისურვებს, დაჯდეს და ერთი ვიდეო ლაივი გაამზადოს ამაზე და ჩაგვიწეროს ეს პასუხები, ჩვენ ძალიან გვაინტერესებს. აპრებს საყვებარი კაცი. აი, შუ რო ვიშვენდი ხოლმე, ისე რა კითხვა მინდოდა რომ განაცხადო. ვოლაპარაკობ ამ შეშულელებს რომ ერთი პირაპირ ჩამოვა საი რაღაც და აქ შეიძლება დაჯდება, სად დაჯდება, რამდენი მსალმში დაჯდება, რანაირი ვინ დაჯდება. Თუ ღმერთისთვის და ასეც არის აბსოლუტურად არ არსებობს ის დრო და ეს აზრები ხო დროში რაღაც ახლა რა შეკიდება ღმერთს თუ უსასრულო და მარადიულია ხო ხა წარმოიდგინე 1000 წლეული აი 1000 წლეული დადგება ჩათ ხო აი ისე ის ხო გამიჩნდა თუ აქ დადგება მას რა უნდა დაიწყოს და რა უნდა განადგურდეს თუ ის აქ უნდა იყოს
ესე იგი ჩვენ გამოდის ისე უნდა ქონა ვიცხოვროთ. ესე იგი გამოდის რომ ადამიანი ცოდვილი ისე ვიქნება. ო, იმიტომ რომ ადამიანი ძეყოთს და ესე იგი მატერიალური სამყარო ისე ვიქნება. რანაირად შეიძლება ჯერმათი სადავიდა, კაცო აშადარაშულა და მერე იქიდან საიდან უნდა ჩამოვიდეს? შენ თქმის არ იყოს, მე მაგას არ გეუბნები ხოლმე, კაცო არსად არ ავიდა, სად ავიდა? არ თქვი ავიდა, სად ავიდა, სად? არსად არასულა, იქ საიდან უნდა ჩამოვიდეს, კაცო? ჯერ ჩამოვას, ვინ მოვა, რა საიდან მოვა, სად დაჭდება? რაიმე შეეწყას ის არახილული სამყარო, აი ამ მიწიერს, მე ჩვენ რაღორები ვიქნებით? ახო დარჩება რა? მართველი გახდება, მეფე გახდება? დაგვიძახებს ხოლმე, მოდით აქაო? აბა ეხავ, აბა რა ახალ დამელაპარაკეთო, აბა ისე რომ ამბობთ, აბა ასე რომ ამბობთ და აბა ეხავ, რატო ცოლხართ ეს ისე, რატო ჩადიხართ ამასო, ისე რატო ჩადიხართ იმასო, ასე რატო იქცევით, ისე რატო არ იქცევით, ამაგრიშო ტყვი? აი უბრალოდ მაინტერესებს იცი ამ კაცს ეს კითხვა, აი უნდა დაუშვა რა, მაგრამ არ უნდა დაუშვა, საერთოდ არ შეიძლება ამ კაცთან, საერთოდ ეს კაცი შეურაც ხვადია, მაგრამ რატო არის არ უჩდება ამ კითხვა, რომ უშენენ დებილი დაუშვა? აი რანაირად წარმოვიდგენია მათასწეულის დადგომა აქ? ღმერთისთვისო ერთი დღე არისო 1000 წელიო? თუ ღმერთისთვის ერთი დღე 1000 წელი, 1000 წელი როგორ უნდა მე პირდაპირ მესმის თან ეს 1000 წელი? რანაირად გესმის 1000 წელი, როცა 1000 წელს ადამიანი თვითონ ითვლის და საუკუნებისა და იმეების ისა გასაგრო ადამიანმა თვითონ დააწესა. ისედაც ღმერთი ისე გადის დრო? და ღმერთი დაიწყებს იმას დროისათვლას პირველი წელი და მერე 1000 წელამდე უნდა იყო. აი ეს ხო ცოტა იდიოტობაა ხა რასაც ეს ამბობს. აი პირველი იცი, აი ამან ისე გამაღიზიანა, ასე პირდაპირ კაცი გელაპარაკება, რომ მე ვარ რეალისტი, მე ამ მესხაპრე ღმერთისნაირი კი არა ვარ, კაცო. არა, კაცო, ისინი ნახე როგორ იმის ღაპები, როგორ ხალხს ატყუებენ, როგორ არარეალობაში ამყოფებენ, როგორ ღაპრებს უყვებიან. და უცებ კაცი გელაპარაკება, რომ ღმერთი ჩამოვა ციდან, აქ დაჯდება 1000 წელი იმეფებს. ეხლა მართლა ცოტა ყველაზე ხონა მოხვიდე და აი ხონა დაატანო იმ ტვინს რა. სათხასაც თუ კიდევ გააქვს რაღაცა ხოვრის მსგავსი მაინც. აი ესენი ამან ისე გამაღიზიანა, ყოველ ჯერ ამას რა მომდა ხოლმე, უკვე აი ნახევამდე მიყავდა და მე ვფავდიდა. მერე უკვე შევეში უკვე, სადაც ეს კაცი შეგვე რაღაცა რელიგიურ იმას ახსენა და თავი ხოლმე მარტო თუ აი იყო ხოლმე ცალცხელი ამბები რაღაცა აი ბიძინა გამოჩნდა მერე გაქრა, ან აი სააკაშვილი ჩამოდის, ან არ ჩამოდის, აი ან კორონა და ამბებზე ხალისობდი ხოლმე და ხო რაღაც გულს ვიფხანდი, მაგრამ უკვე სადაც ახსენებდა ხოლმე ამ 1000 წელს დადგომას რაღაცა სახარებას უკვე ამ ეს უკვე აღარ უშმენდი, იმიტომ რომ იცი რა, კაცი თვითონ არის ზღაპრებში და ხომ შელაპარაკობ თქვენო ზღაპრებში ხა, თქვენ ზღაპრებში ამყოფ ხა. კაცი მინ არის ზღაპრებში, ზუსტად ისე ზღაპრებში, როგორ ზღაპრებში ჩარენ ისე ხდები. ბოთელია რა. ძალიან ჩაოლებრივი, აი ეს ვართადებელი ხდელია ესო ხერი ესა რა. ვახშერიტი განსხვავდება ერთი იმი მითხას მაგათ რა. საქონელი ეს როიზა ის შეიძლება საქონელი შეიძლება ხედავრეზო შენზე რა წარმოგდგენის ახ ხალხი ეს პირველი ადამიანი არ არის ვინც ამას ამბობს კიდე ბევრი არიან შენგან გამოქცეულები ამას გაგისაჯაროებ ხა რა პრობლემა ჩვენ არ ვიღლებთ ეს ძალიან მაინტერესებს დაჯექი შენ შედალოცილო შენ თუ ქრისტიანი კაცი ხარ და ქრისტეზე ლაპარაკობ დაჯექი და გამეცი პასუხები რა უყურე ძეო ღმერთი არ არისო, საიდან მოიტანაო მაგო იმას ეშმაკეულმა სატანისტი არისო, რაღაცები ჭორები მიმიკი მომიკიბა, თვითონაც არ იცის, დაიბნა, გაბრაზდა, გაჯავრდა, აჭყავდა, ისაო, ესაო, იი, დაწყევლა. წყეული ვინ არის? ის ვინც სახარება სხვა შეცვალა სხვა სახარებით, როგორც პავლე წყევლის, ხო? წყეული ის იყოს, ვინც სხვა რამე გახაროთ და რა ის რა ჩვენ გვიხარებიო. მოციქულები პირდაპირ ამომე, კაცო, პირდაპირ ახსენებეთ. ერთი ძალიან მაინტერესებს, იესო ქრისტეს мама ვინ არის? აი ამაზე მიპასუხოს შენმა რეზო ბაქრაძემ რა. იმ რაღაცა იცი ყურე იმას იმდენი ცოდნა აქვს ლევან შენ ხა პატარა იარაღებით გამოდიხარ იმის წინააღმდეგ ოხ მომცა ეხა რა ის რა ქვია სტიმული რომ მიდი აბა შევესპოროთ ეხა ჩვენ რეზო ბაქრაძეს და თურმე მე პატარა იარაღები მაქვს გამეკე და იმას თუთალი ბიბლიოთეკა ქონია რომელიც საერთოდ ეხება საერთოდ ბიბლიას აი კონკრეტული კითხვა ჩდება რა გიგაც შემოვიდა აი უყურე გიგა უყურე ეს არის ცხეთული ხელნაწერი კიდევ ერთხელ გამომეორე ფარმეზარება ეჭუ შეტან არ მინდა, უბრალოდ დაფიქრდი თქვენ თვითონ რომ
ბიბლიაში არის ბევრი რაღაცა შეცვლილი და დამახინჯებული. ეს არის სოფორი 1913-ელი, აი ხო არ ვამბობ მართლმადიდებლური არაფერი არ არის, პროტესტანტული საიტი არის. აი ეგ წერია ძველ ქართულად, ანუ ძველი ქართული ცხეთული ხელნაწერი, ავიღოთ. მეცამეტე მუხლი, ეს არის მეორე, თავის მეცამეტე მუხლი. და განვირთხა ხელსა, ჩემსა, ბღვარსა ზედა და წარსვეთ ასურასტანელსა და დავდვა ნინევი ურწყულოდ ვითარცა უდაბნოი. ეს ხო არის? ეხა ნახე იგივე მუხლი, აი პროტესტანტული ბიბლია. სბს 2013. ნახე. გაიწვდის ხე ჩრდილოეთისაკენ და განადგურებს აშურს და გაატელებს ნინევეს. წარმოიდგინე, ანუ ესე იგი, ამ ადამიანებმა მოახდინეს ისტორიული იერუსალიმის რუკიდან გაქრობა და პალესტინაში დარჩობა. იმიტომ რომ ეს ძველი ქართული სიტყვა ბღვარი ნიშნავს სამხრეთს, ჩააწერეთ Google-ში, თუ არ იცის მაგდენი ცოდნა თუ არა, გეტყობა რომ არა, ცოდნა რეზო ბაქრაძის. უკვე გამოჩნდა მაგის ტაქტიკაში, სიტყვებში, საუბრებში, ყველაფერზე რომ ესე თავისუფლად ლაპარაკობს და ლანძღავს სხვებს. ეს არ არის ქრისტიანული, კაცო. დაჯექი, ნორმალური ქრისტიანი მეტყვის, აბა მოდი ჩავხედოთ დევან, აბა რა გიჩის, აბა რა არის შეცდომა, რა არის აქ ისეთი გაურკვეველი, აგი რა არის, ეს პირველ შემთხვევა არ არის. რატო არ ნათარგმნი ჩრდილოეთისგან, როდესაც სამხრეთმა იყოს. სატპოულო ბლევან ეგეთ რაღაცეებს, რავი დაანებე რა იმას, თავისი გასჭირებია, მოდი ბიბლიაზე ილაპარაკე. კაცო, კაცი ლაპარაკობს ბიბლიაზე, ხო? მე ესე გავიცანე მალეკ მალაქია YouTube-დან, რომ ბიბლიაზე ლაპარაკობს. და ამიტომ მე გამიჩნდა კითხვები რა, არის ვერ გავიგე, ყაბაში მეცნენ ეგრევე, რომ შენ როგორ, აი უყურე როგორ ის არის დაბუღმილები არიან, ანუ შენ როგორ მოხარ თეოფილეს დონემდე, იცი აცოდან აქ რა ბიბლიოთეკა აქ. შენ არ დამიდგაო კათედრაო, ესე იგი, ეხა ბოღმიანი ვინა და ზიზღი ვისაა? მე თუ იმას. ეს არანაირი პაექრობა არ არის, ეს არის უბრალოდ კითხვა სხვა, მე ძალიან მაინტერესებს, იმიტომ თუ ბიბლიის მიმდევარი ხარ და ბიბლიას ქადაგებ, ხო? მე მაგ კითხვა. რატო წერია აქ ჩრდილოეთი და რატო არ წერია სამხრეთი? იმიტომ რომ იერუსალიმი მიერუსალიმი და სამხრეთით იყო ასურასტანის ნინევია. ასურეთის იმპერიის ასურასტანის იყო იმ დროს. ანუ ჩრდილოეთით იყო და სად იყო ეს თებიან ქვეყანაში მიმყავხარო? ეს იყო საქართველოში. და ადრე ერქვა ქალდევა და ურიასტანი. სასაცილოდ უნდა ჩანს ზუსტად ის უფლის ციხე, რო არის უფლის ციხე კი არ არის, ადონაის ციხე არის. და იქ იყო იერუსალიმი ადონაის სახელზე აშენებული. ადონაი მამაღმერთის სახელზე აშენებული. ატონი საიდან მოდის? ეხნატონი საიდან მოდის? ებრაელთა ღმერთის სახელზე ააშენა და ყველა კერპები გააოქმა. მუმიფიცირება აკრძალა ეხნატონმა, ნეფერტიტის ქმარმა, ფარაონმა. ეს მაინც წაიკითხოს ისტორიად, ეგვიპტოლოგია მაინც შეისწავლოს. კაი, ეგ თუ არ ისმის, ბიბლიაზე მაინც ილაპარაკოს რაღაცა, ნორმალურ კითხვა მაინც გავსის. რუკები მანახოს, საწაიყვანა მოსემ, სადატარა ეს ხალხი. არაფერს არ იძახეს ეს კაცი და ეგრე კარგია, შორინდა ვაგინო და მოუშვა ადამიანი თავიდან და შეურაცხო რაღაცა სატანისტად კაცო. რა უბედურებაა ეს ხალხო. მეორე თავის 13-ე მუხლი სოფონე 1913-ელი. გადაშალოს და ძალიან მაინტერესებს რატო არის მან ჩაწერილი ჩრდილოეთი. როდესაც ნინევია იყო იერუსალიმი და სამხრეთით და არა ჩრდილოეთით. ეხლა მინდა კონკრეტულად აი ეს მამაზე რა, იესო ქრისტეს მამა ვინ არის? მინდა ისე ამ თემას შეუტრიალდე. ესე იგი, იესო ქრისტეს მამა ვინ არის? ის არის ღმერთი. ღმერთი ვინ არის? უშობელი. რა როგორი თვისებებია? უშობელი, უკიდეგან უსაზღრო, უხილავი, გამოუთქმელი. და იესო ქრისტე ვინ არის? შობილი, ხილული, წყუროდა, სტყიოდა, მოკვდა, აღსდგა, ამაღლდა. ესე იგი, ეს ისეთი თვისებებია, რაც საერთოდ ღმერთს არ აქვს. და როდესაც მეუბნებიან, ვიცი რა, იესო ქრისტე ღმერთია, ეს არის ძეღმერთი. მე წავიკითხავ ხა რომელთა წერილის 10 თავის 19 მუხლს. და მოდი გავყოთ ერთმანეთისგან უფლის ფენომენი და ღმერთის ფენომენი, იმიტომ რომ არ შეიძლება ეს ერთმანეთს შევაზავოთ. ერთობ არნიშნავს იმას, რომ ისინი თანასწორები არიან, ანუ ერთად არიან და ერთი პიროვნებაა, ქრისტეში მამაღმერთი და მამაღმერთია ქრისტე. არა. ერთობა მაგაში არ იგულისხმება. იგეთივე ერთობით არიან ისინი, როგორც ჩვენ ვართ მასში. ამ ერთობით. და ეს ერთობა სულად არნიშნავს იმას, რომ მე ღმერთია. ეს უნდა ჩამოყალიბდეთ და უნდა აუცილებლად უნდა შევთანხმდეთ ამას. წავიკითხოთ რომელთა წერილის 10 თავის 19 მუხლი. რადგან თუ შენი ბაგეებით აღიარებ უფლად იესოს და გულით გწამს რომ ღმერთმა აღადგინა ეს კუდრეთი ცხონდები. ხვდებით უბრალოდ რომ აი ეს დაიჯერო. რომ მამა ღმერთმა, ადონაი ღმერთმა ეს უფალი იესო ქრისტე მისი ქმნილება კაცსა და ქრისტეთ რომ შექმნა ჯერ კიდევ ქვეყნის დასაბამიდანვე არსებობდა. ხო სანამ შექმნიდაო მასში შექმნაო. როგორც იგავების მეორე თავის 22 მუხში წერია. ესე იგი, აქ მეორე თავის 36 მუხში საქმეების ნათლად ჩანს პეტრე რას გულისხმობდა, რომ მამა ღმერთმა შექმნა ეს კაცი ქრისტე და კაცად გვიქმნაო ჩვენ. უფალად და ქრისტეთ შეგვიქმნაო.
ეს იესო, კაც იესო, რომელიც თქვენ ჯვარს აწვით. აქ კიდევ ერთხელ ხას უსმენს, რომ იესო ქრისტეს ღმერთი არ არის იესო ქრისტე. იესო ქრისტეს მამა აღმერთი. და აქ კიდევ მიგვითითებს, ხო, ესე იგი უფალიო და მერე ღმერთიო. ანუ უფალი სხვა ფენომენი არის, არის ბატონი დადგენილი ვიღაცის მიერ, უფლობა ვიღაცისგან აქვს, თავისთავად არ არის უფალი. ანუ მას მინიჭებული აქვს ეს მამა ღმერთისგან და ამიტომ არის უფალი. ყოველივეში და ყოველივეზე დავანებული. Nogor scola se tebi studiu și ce trebuie să auzi ret, aset cu at, hmovani, șet obineba. E hamida, cam calbatoni s-a zrit, mă uis, mi-am asta dacă uși de bit, ce-au tău e. Dar upla da ria repo. Hamert ma arat din aia din plătit. E zegi, upali rat mașine se unei, o scotușeni, bagebit. Hamert da ria repi, e să-ți da gulit cam, să hamert pa arat din aia, hamert sa hamert și rogura arat din aia, ca să ai Quarteria, ca înache, mașina e așcat, ca mă ce vădă, ce sahare va gătu, ce flacă e ce rostro, nu știu, tu bagă evit, a gmeta ta hiere pie, să stă bunit ca să seria, upali da gmeta, ce înseamnă că se netași ca nuda. Cavarciut, că upali are mepe. Nu mi-a dat ai gragata concretul, gragata sahmeși, ax, igive, ai cod din sahmeși, ax, mas, ai tana pardova, meta. Sora, ce nu bași, i cod din gmeta se daba la gas, daba sahem pohote, ca gmeta se hala, era structura, era gas de ba. Dar eu am chiar și eu la opa, gmeti, gmeti, și au cu tata șoc. E si giviar, ai, va calitat, oare, n-a gata, ești chestiani, n-a gata, ești nita, merg ca mental, ești rog, am vreau lepe, dar un vreau de diar. Doar aș fi debat neore, ar aș fi debat ca na copiere, bara pe cușel, va gmeti, asta se ore cu familia, că nu, asta și danții lui, da, gmeti, ești pe gmeti, și obiți, ești mai mult, ești mai sagan. Și obiți, rascuia, gmeti, și obiți, arată, sau și șoacă, gmeti, gati, na, tu, ის ხო ღმერთი ეს გამოდის მაშინ ეს უზენა ეს ყოლია კიდევ კონკურენტის სახით ღმერთი ის გადა რო ყავს კონკურენტი მოწინამდე კი სატანა ეს ყოლია ღმერთი კიდე სხვა ეს გამოდის სრულ ღმერთია როგორ შეიძლება ეს რაღაცა დააბრალო ღმერთი ეს ეგ იმენა თელი მწამში თელი დოგმატიკა იყო ყველაფერი ტყუილია რა საშინელება აი სადაც უნდა მოწყდე ამ ყველაფერს ადამიანი მაგრამ ნინდა სადაც უნდა სადაც წახვიდე და იცხოვრო სადაც ჩალკე და Auzi, ai zis că adevărul e gai, ce numai asta, romeții, cleva, e justă ce n-are nu adrone, într-o. Ai am idan, sulidan, foarte aici, o colapte. Dar ce într-o matla? Ise te adevărul e aripo, romeții, ai șeni esmis, da, ai sulierim, gomare, o batcoi, e n-are gac. E n-are adrone, într-o, o zis, mohte, batcoi, șori, gahet, chileva. Mie, ce e chileva, dar în magrat, muntunde, și adevărul e de imas, dar muntunde, magrat, sacme, sacme, de romitges. Absolut, ise te, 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 ise ეს მეორე ნახევართან წარმოიდგინე ხო შეშულთან დასთან ძმასთან დედასთან მამასთან რომ უბრალოდ ამბობ აი ერთი სიტყვა რომ იცი რა არის ერთადერთი წესმატი გზა არის რომ შევნა იწამო იესო ქრისტეს მამა იმიტომ რომ მამა აი ასე ვახსენე სახით ხო და ჩვენ არ ვეძახით მას არანაირ სახას რადგან სახელი არ აღხმეს ამაზე აი შენ ახლა ვიღაცა სექტანტი არ ეგონოდა რა თქვა რომ იეღოვლე ბიჭო ის ასე შეკი ეღოვლება იქნებ ნიმე მიქას იაროველ სამე უწერეთ რომ იესო ქრისტე ძე არის საერთოდ ლაპარაკობენ ისინი ამას ისინი ამბობენ რომ ის იყო ხსნელი მესია იყო და მესი ანუ ხსნელი კი არა მესია იყო აი მესია ქონდა ის რომ ანგელოზი იყო მთავარ მიქაელი რომელიც იყო წარმოგზავნილი ფორცით რომ უნდა ექადაგა და ადამიანების ხსნა ისწავლებინა ღმერთი რომ ის გამოხსნელია რომ ის რომ მან თავი ჩვენთვის ხოპლად გაიღო რომ ისი მერე ჩვენ უნდა თავიდან დავიბადოთ რო ჩვენ მის ის ესე გაწმენდილები ვართ, რო თქვა და ჩვენ მერე ბრუნდებით. ანუ მისი მეშვეობით უკან უბრუნდებით მამას და მასზე ხვდებით დამოკიდებულები, დამოკიდებულებას გვაბნოთ. აქ საერთოდ არ აღიარებენ იეღოველები აი ამას. და ის იყო ცოლბრივი კაცი, რომელიც იყო უბრალოდ ქადაგებელი, მოძღვარი, რომელიც ქადაგებდა მამას. და ღმერთი ასწავლიდა. არა, ერთი მონაკვეთი არის სწორე, კი რამდენად ასწავლის იესო ქრისტე. მამაზე, მაგრამ ის ხსნელია, ის გამოხსნელია, ის გამოსყიდველია, ერთადერთი ფუნქცია მხოლოდ იესო ქრისტეს აქვს. დანარჩენ არავის, არც ერთ მასწავლებელს, თქვა აი ამ ისტორიის არსებობაში, რაც არსებობს, დედამიწა არავის არ ქონია ეს ახლა. იქ იყო დაუშვათ ნოე იყო თუ მოსე იყო თუ ვინ იყო, თუ აბრაამი იყო, არავის არ შეეძლო ეს, ხო? მოკლედ გასაგებია, მეგობრებო, ალბათ რაზეც საუბარი რა. შეუძლებელი ხო ერთმა ღმერთი გააჩინოს. წარმოუდგენელი არის, ხო? მითუმეტეს ჩვენ გვაქვს კაცზე საუბარი.
არ ვიცოდი მე ხა თავიდან საერთოდ ვერ წარმოვიდგენდი რომ ესეთი რაღაცა იქნებოდა, იმიტომ თრილიანი ახალი აღთქმა გადაჭედილია კაცო, რომ ღმერთი არის იესო ქრისტეს მამა. ჩუ გავგიჟდი კაცო, მეთქი აქამდე ვკითხულობ, რა გადავავსე უკვე ლაივები და რანაირად მამა იქ როგორ გამორჩა, რატო არ დავაკვირდი მეთქი რა. იმიტომ რომ ერთი პერიოდი იყო მე კაი ხანი, სულ მაგ აზზე ვიდექი, რომ მეთქი რატო მეუბნებიან, რომ ძე ღმერთი არ არის. და ვინც ბიბლიას იკვლევდა შეხოთაშორის იმ ხალხმა მითხრა რა, კაცებმა ასე თქვა, ორმა კაცმა. და მე რო უკვე რო ჩავხედი ამ ახალ აღთქმას და პავლეს წერილებს და სუ მამა გამიჩნდა კითხვა კაცო, ეს მამა იესო ქრისტე მამა რა შუაშია მეთქი რა, თუ შვილი არის, შვილი ღმერთი როგორ არის კაცო, ღმერთი შვილი ღმერთი როგორ არის და ღმერთი თუ ერთი არის, რამდენი ღმერთი გამოდის და აი დაიშალა ჩემს თვალწინის ყველაფერი აბსოლუტურად, რაც აქამდე მე მეგონა რომ სწორი იყო. დებით? იმიტომ რომ შეუძლებელი არის კაცო, კაცი იყო და ამოდროულად იყო ღმერთი და რომ მეუბნებიან ამას გონებით ვერ გაიგებო, რას ქვია გონებით ვერ გაიგებ, პირიქით ამბობს რომ ღმერთის შემეცნება სულ შემაცნეს შესამეცნებლად მოგცა ღმერთმა ქრისტე რომ სამუდამოდ და სულად შეიცნო ღმერთი. თავის რუსის სამსე იყო ქრისტეში. ღმერთის რომ ყველა არაფერი არ დაუტოვებია ქრისტეს ისეთ რომ შენ არ გაგეცნო მისთვის. არ რომ არ გეთქვა რომ მე ვერ გავხდები წმინდანი, მე ღმერთს არ ვიცნობ, ჩემთვის შეუცნობელი არის ჩემი გონებისათვის. ქრისტემ ყველაფერი გააკეთა რომ შენ გაგეცნო მამა ღმერთი. ამისთვის ყველაფერი გააკეთა, კი არ თქვა რომ მე ვარ და მე მიწამე და ჩემს წინაშე იმასაკენი და ყველაფერი ჩი მე ვარ და არა ისუ სხვაზე მე უთითებს მამა ჩემის გავისწავლე, მამა ჩემ, მამა ჩემ, ვინ არის ეს მამა? თუ კი თვითონ არის ღმერთი იესო. რატო მიუთითებს სხვაზე? ან რატო არის შობილი თუ ღმერთი უშობელია და რატო არის ასე თქვა ყოველთვის მივლინებული მამისგან და რატო ქრისტე არ ეუბნება მამას ჩამოდი და ეს გააკეთე, ის გააკეთე? რატო არის რომ მამა ინებებს ყველაფერს, რომ ძის მიერ აკეთებს ყველაფერს? რატო? რატო ძე არ აკეთებს მამის მიერ ყველაფერს? და რატო არის მამა უპირატესი? და იქ სადაც უპირატესობა როგორ შეიძლება თანასწორობა იყოს? და ეს პირდაპირ ეს მეცხოვ ნახე ირიბად კი ამ პირდაპირ იღებენ რომ ხედავ აი კოლასელებში ამობს რომ ის ღვთის სწორი იყო, არა შეიძლება ნატაცება თავითვისიო, არამედ ღვთის სწორად ყოფნაო, ხო არა შეიძლება ნატაცება ღვთის სწორად ყოფნაო. ჯო ღვთის სწორად ყოფნა ეს არის საერთო მიზნაში, ისინი არიან ერთნი, თანხმობაში არიან რომ ადამიანები აცხონო, გადაარჩინონ. აი ესე და როდესაც შენ უკვე ამბობ რომ რატო გააკეთა мама месе ძეში ის რა თავისთავად არ შეეძლო, არ არის ეგ ლამაზი და მოსაწონი რა და საერთოდ რატო ანიჭებ ძეს ღმერთობას? როდესაც თავის თავზე კაცი არაფერს არ ამბობს რომ მე ღმერთი ვარ და ეს ბრალდება იყო ხო რომ ესო თავსო ღმერთათვლისო და ჩვენ ჯულშიო ის უწერიაო ჩაქოლა უწერიაო, არა და კაცი საერთოდ თართული და თავს ღმერთად მე ვხდი ძე ვარ და ჯულში გიწერია თუ ყველანი ძენივ შეო ბოლო-ბოლო ესაი ამბობს ხო და დიდი ამბავია საკუთარ თავს ძე ღვთისა უწოდო. პირდაპირ ჯულში გიწერიათ და მაგის გამო ვინაკლავთ. ეგეც ყვილი მეგობრო. მაგის გამო ქრისტე რომ მოეკლეთ, ეს არის ყვილი. არანაირად მაგის გამო არ უნდა გას არ ეგ ბრალდება იყოს რო. იქ მოგეხსენება ციანდრიაზე თქოს კიდევაც რო ბრავი ვერ წაუყენს, ხო? თავი ღმერთად გაიხადაო ეს ღვთის ძე თვლის თავსო და მიდის ახლა კაიაფა და ის ფილმში როა, ხო იცით? და ეს გაშლის ხელებს და მეტი გმობა რა გინდათ? შენ ახალ ძე ღვთისა, მთელი ცხოვრება მაგას იძახდა ეს კაცი რომ მე ვარ ღვთის ძეო, мама ჩემის გამოვედიო, мама ჩემთან წავალო. აი, საიდა ვიც საიდა მოვედი, სად მივდივარ, мама ჩემის გამისწავლიო და მიდი ან და კიდე ეუბნება ეს. სულელი ესა რომ ისა. ისა, შენ ხარ ძე ღვთისა. გასაგებად გითხარ ვინ ახარო? შენ ხარო მესიაო. და იესო ეტყვის ხო მე ვარ. და მაგის გულიზე გათათხავენ და გაროზგავენ და წაიყვანენ პილატეს. და ეს ხო არის სისულელი ხა, ეს ხო დრამაა. ეს ხო დადგმული სცენა, ხო ეს ხო თეატრია. მაგის გამო კაცი როგორ შეიძლება ცემო? მე ხა იქ პირადად მე არ მჯერა რა, იმიტომ არ მჯერა რომ ჯერ ერთი რჯული, თვითონ რჯული თუ ჯულის მიმდევარი იყო და კაიაფა ჩახედილი იყო ამ ჯულში, არანაირად უფლება არ ჰქონდა რომ დამნაშავე გაიმასლებ გაესამართლებინა ჯერ ერთი შუაღამეს, იმიტომ რომ შუაღამე იყო რო გავიდნენ ზეთის ხილის თავზე და ლოცულობდნენ, არანაირი უფლება არ ჰქონდა ამის, არც კანონიერი და ძე ღვთისას გამო რომ ვიღაცამ თქვა ძე ღვთისა თქვა, მაგის გამო არავის არ კლავდნენ მაგ დროს. ეს არის ვიღაცის მიერ დადგმული, აი დასჭირდა და დადგეს რა ეს სცენა. იმიტომ არ მჯერა მე ამ 4 თავის. თორე რაღაცა მუხლები რაცა რატო ხელმძღვანელობ მაშინამდე, ხო აი ჩდება კითხვა. თუ არ მჯერა მიატოვე რა ეს შენი საქმე არ არის ბიბლია და ვინც ვისი საქმეც არის, იმან მიხედოს. ზუსტად ეგ არის პრობლემა, ეგ არის ამოსახსნელი.
რო რატო უნდა დავანებო თავი იმას, რაც სიყალბე არის, ხო, იქ ყველაფერი არ შეიძლება სიყალბე იყოს. તો მე იმ მუხლებს კონკრეტულად იმ მუხლებზე ვაკეთებ აქცენტებს, რაც შეიძლება იყოს ნებისმიერ ახალგაზრდა წერილებთან შეთანხმებაში. તો მნიშვნელოვანი იგავებია მაგალითად ძალიან ისეთი რაღაცები წერია, ხო, რაც ასე თქვა თანხმება მოციქულ დააზრს. Magram, sana mes 4 tavi da saertot tserilebi da itserebo da Pavles dros magalitat, rodesats amusro, qela tserile gtvisuli ar arseobda, ara, kide vertkhlo itsakh, ar 4 tavi, ar Ionis da Petres tserilebi, ar Apokalipsis. Akhali atmis ignebi ar arseobda, rodesats Pavle magas amusro, mtliani tserile gtvisulia. Es gtvisulieri, es miutitebs sam tsigze Tora Tanakhi Tehilimi, Moses 5 tsignauli, Psalmunebi da Tsinasametqolebi, romelis sakhitats dges asakhitats aris, is sakhit ar aris shemorchedin. Eteti rats ari dasaqtromi es ari mtsketul khernatselebi. Sadats mesame zratsits kitseria, kho, Jerusalemis debareoba sad iqo da es sad iqo khaldebota Huriastan, romelis dges ragasnerat gamkraliar. Titon Vakhtangrugas aritsers katso, ro Nemrodi chveni tsinapari iqo. Noes shtamomavali Nemrodi, romelis misma khamba khamis vajma khusim shva. Nemrodi ეს პიტაპირ წეს ვახტანგურგასალი რომ მირიანზე წეს რომ ჩემი მამის мама იყო და ნემროთი ჩვენი წინაპარი იყო ნემროთიანები ეგეთია სპარსელები რა და საქართველოს ტერიტორიაზეა ხო ეს 1000 წლოვანი და 10000 წლოვანი რამდენი წლოვანია წარმოიდგინე დავით აღმაშენებელი იყო 72-ე შთამომავალი დავით მეფსაბურის ხაზიდან და რა გამოდის სად იყო იერუსალიმი რა თქმა უნდა საქართველოსში იყო მაგაზე ორი აზრი არ არსებობს ის ძველი იერუსალიმი რომელიც იყო ასე ვთქვა დავითის მიერ აშენებული სამეფო ქალაქი. ატომკაც რო დღეს უფლის ციხეს უძახიან. უფლის ციხე არ არის, ეგ არის ადონაის ციხესიმაგრე. ადონაის სახელზე იყო აშენებული ეს ციხესიმაგრე. დავითის ქალაქი და იმ იერუსალიმის ტაძარში ადონაის სახელი დიდებოდა. ძველი აღთქმის მამა ღმერთის. ეგ სხვა ღმერთი არ არსებობდა. იცოდნენ კიდევაც სიბიზნეს, იმიტომ რომ პიტაბრ ჯულში წერია, ხო? ადონაიმ შემქნამე. იცოდნენ რომ ქმნილება, რომელიც უნდა განკაცდეს. არ შეიძლება რომ ღმერთი გახდეს ქმნილება. წარმოუდგენელ რაღაცა. ღმერთი ქმნილება არ არის. ის არ არის რაღაცა ჩარჩოებში მოქცეული, ვერ გახდი იმ ღმერთს კაცად. კაცი ღმერთი არ არის. და ვერც ვერასდროს ვერ გახდება. რაც არ უნდა ციდან ჩამოფრინდეს და მარიამისგან ხორცი შეისხას. გამორიცხულია ეგ. არ ჭირდება მამა ღმერთს მარიამისგან ხორცის შესხმა. ის თავისთავად არსაოს, ის თავისთავად ყოფი არის. ყველაფერში და ყოველივეში დავანებული და ყოველსაზე და ღმერთი ყოველსაზე და რომ ამბოს პავლე მოციქული. მადგანა ხორცირად ქრისტე, მათნი არიან მამანი. და ღმერთი ყოველთა ზედა. ანუ ქრისტეს ღმერთიც არის. ისევე როგორც ჩვენი ღმერთიც არის. მივდივარ мама ჩემთან და мама თქვენთან, ჩემს ღმერთთან და თქვენს ღმერთთან. სად მიდის? ვიზიამოს კაცობრივი ბუნებით ამოსო რომ მეუნები და ორი ბუნება გქონდა ღვთაებრივი და კაცობრივი რომ იყალბებთ ამას. ჯო ღმერთი ხო კაცი არის, ღმერთ კაცი ხო არის 100% ღმერთი 100% კაცი ხო? კაცი ღმერთი რანაირად არის 100% ეს გამაგებინეთ ეგა. ამას ჩვენ გონებით ვერ ახსნი ხო? ესე იგი შენ ამბობ რომ კაცი არის ღმერთი და მე მეუბნები რომ აი ეს ღმერთი ამაღლდა. სად ამაღლდა? ეს ღმერთი მოკვდა, სად მოკვდა? ღმერთი კვდება სისხლისთვის ღმერთს. ჩემს ღმერთს სისხლი არ აძლევს. მე ესეთ ღმერთის არ ამწამს. ანუ სადაც არ არის საღი მოძღვრება და არის რეზო ბაქრაძესთანერ დედაბრულის ღაფრები, მე საერთოდ მაგ კაცზე არ მაქვს საუბარი. მაქვს მე საუბარი ზოგადად ყველა ადამიანზე, რომელიც რელიგიურ მაზრომად დააბნევა რა. ლოგიკური აზროვნება საერთოდ გავქრო და ინტელექტის საუბარი ზედმეტია. თომა აკუნელს რო განში და განეკითხავ ისე რეზოს რეზოზე მაქვს საუბარი. თომა აკუნელის ტვინი მოგცა არ გინდა შენა? უცოდინა რო კაცო შენა საერთოდ. გაგებაში რო არ ახარარებს. თომა აკუნელის დროს ის მათეს ახარებაში წერია 28 თავის 19-ე მუხლი. ის საიდანაც იყენებდა იმ ლათინურ ვერსიას იმ 4 თავის. საერთოდ არ არის ეგ ტექსტი. ეგ ტექსტი როგორ წერია ისეთ მეგობრებო. წადი და მოიმოწაფეთ ყველა ხალხი და უკადაგეთ სახარება ყველა ქმნილებას. აი ეს წერია სიტყვა სიტყვა სიტყვით როგორც მარკოზ ახარების 15-ე თავის 16-ე თავის 15-ე მუხლში არის. ზუსტად სიტყვა სიტყვით ეგ ეკოპირია გადმოტანილი აქა. მარკოზ ახარება შედგება 8 მუხლისგან, 8 მუხლისგან ორიგინალში 16-ე თავი. და არა 20 მუხლისგან. მოხდა რაღაცა ნარჩე იმისგან გადმო ასე თქვა გადმოტანა აქ მარკოში და კაროჩი არეული წიგნია, დროში არეული წიგნია ეს 4 თავი. არ შეიძლება ამას ჩვენ უწოდოთ ღვთისმსურია. და თუ რეზო მე მეუბნება რომ ამაში ეჭვი შეტანა არ შეიძლება, ძალიან ბევრი ფაქტი არსებობს. რა იციგნი რომ გამოვცემთ ახლა ჩვენ იქ მიწერია კონკრეტულად რა არის. თუნდაც შობის მოვლენა. ბეთლემში შობის მოვლენა გჯერა თქვენა ეგა? რომ მოგვები მართლა მივიდნენ იქა და რაღაცა თაყვანის წეს და იქ მართლა რაღაცა ვარცხლობი გამოეცხა და ეს გჯერა თქვენა? რომ ეგვიპტეში გაიქცნენ და ესე მარტივად გაიქცნენ და გამოიქცნენ ისევ აქ ჩამოვიდნენ იერუსალიმში, ოდესაც მოსაკლავად დასდებდა და კაცი. როგორ ფიქრობთ თქვენა? და ეს 40 დღეში მოასწრეს? აბა სხვა რამიზიც უნდა ჩამოსულიყო იერუსალიმში, წინა უნდა დაეჭვდა და ის უნდა შეესრულებინათ განწმედის წესი ტაძარში. არ ოდის მოხდა ეს ყველაფერი. და ლუკა გვეუბნება რომ არსად ეგვიპტეში არ წასულან,
განაწილდნენ წესი, რომ აღასრულესო, შემდეგ დაბრუნდნენ ნაზარეთში და ყოველწლიურათო პასაკის დღესასწაულზე ადიოდნენ იერუსალიმში. არანაირი პრობლემა არ ქონია. საერთოდ არ ახსენებს არც ვაჟების მოკვლას, არც იქ ეგვიპტეში გაქცევას. აი, დაწერილია ეგვიპტე და მოუხმო ჩემს ძეს, საწერია, კაცო. საწერია ეგეთი რაღაც. ის საუბარი არის ეგვიპტიდან რომ გამოიყვანა ისრაელის ერი და აღთქმული პირობა რომ ის აღთქმის პირობა აბრაამს რომ შენგან შენი თესლისგან მოვა მესია რომელიც ხალხის ნათლად ვაქცევ მას ხალხის წარმართა დავადნე წარმართა ნათლად ვაქცევ მას თორე ეს ეგვიპტიდან თავი ძეს იესოს კი არ მოუხმო კაცო ყრმა იესოს იქიდან მოდიოდა რატომ ვცდილობენ რომ ძველი აღთქმა გადმოიტანო ის თუნდაც ის რომ ყრმათა ჟლეტო გაისმა ხმა ხრამაისო რახლე დასტი თავი შვილთან რადგან აღარ უნდა ნუგეშინ ისემ თუ რაღაც ესეთ ის მოყავთ იერემია და გოდებიდან ეს მეგობრებო არანაირად არ არის ჰეროდეს მიერ ყმების გაჟლეტვაზე ეს მანამდე მოხდა რომ დაიპყრეს ბაბილონელებმა ასე ვთქვათ ისრაელის დაპყრობებში იყვნენ ედომელებმა რომ გაძარცვეს მან გადოს არის ეს ყველაფერი აწიოკება იერემია ვის დასტირის იმ ადასტეს ჰეროდენ ბავშვები დახეცა ეს არის ცრუ ინფორმაცია. არანაირად ჰეროდენ რომ ბავშვები დახოცა, ეს არანაირად არ აღსრულებულა წელი, იმიტომ წელი მანამდე აღსრულდა. სარამ იერემია მაგას დაწერდა. დაწერა ზუსტად გოდებაზე, იერუსალიმის დაქცევაზე, იერუსალიმის დაქცევის ბევრჯერ. ხედავთ როგორ დროშარეული წიგნია? და როდესაც ვიღაცა გამოდის და მეუბნება რომ ბიბლია, ეს ბიბლია ტერტულიანემ უწოდა. წარმართმა ფილოსოფოსმა. წარმართი ფილოსოფოსი რომ წინა წელს ბიბლიას გიწოდებს, იქ ჩაწერილი სიტყვები ხა ყველაფერი უნდა მიიღო ისე როგორც იქ წერია? მე რა თქმა უნდა ეჭვმეპარება. ეჭვმეპარება, იმიტომ რომ იმიტომ კი არა რომ მე უარყოფ ამ ციკს, იმიტომ რომ მაინტერესებს ერთი რა არის სიმართლე. როგორ შეიძლება კაცო მცხეთურში სხვა რაღაცა ეწეროს, ახალთარგმანში სხვა რაღაცა ეწეროს და რეზო კიდე სხვა რაღაცას მეორებოდეს. ხო დაიწერე ერთი ტექსტი, ხო იმიტომ ამბობ რომ ისაუს ებრაული, ებრაულშიც ზუსტად ეგრე წერია, სამხრეთი წერია, რომ ნინევია იყო იერუსალიმი და სამხრეთით. შედავლოცული აქ რატომ იწერ ჩრდილოეთით? აი მიპასუხოს რა. კათედრა დავაარსე თუ რაც დავაარსე აქა ხო და რასაც საუბრობ. მე უბრალოდ კითხვას ვსვამ. იმ კითხვას ვსვამ რომ თქვენ უფრო გაგიღრმავდეთ ბიბლიის ცოდნა, ანუ გაგიმარტივდეთ. არა ის რომ საერთოდ ხელი აიღოთ. ბევრჯერ იყო ხო ორჯერ იყო თუ სამჯერ იყო საერთოდ დავხურე ციგნი და მივაგდე და საერთოდ აღარ მინდა წაკითხვა. ისეთი სისულელეებია აღმოაჩინე ხო თუნდაც ის რომ ნოეს და მისი სამი შვილის წყალობით დასახლდა მთელი დედამიწა. თუნდაც ეს აიღოთ ხო წარღვნის ეპოქა. როგორ კაცო აბა ის ნინევიელები, ფერიზელები, ხევიზელები, რემფაიმები, ესენი საიდან გაჩნდნენ ეს გოლიათი ხალხი. და გოლიათები რო არსებობენ, და მაშინ თუ არ არსებობენ, დავითის და გოლიათის ისტორიაც მაშინ ყალბი ყოფილა. თუ გოლიათები საერთოდ არ არსებობენ. გათხრება და აწარმოა კიდევაც გაღმოჩინეს, ხო, გათხრებში გოლიათების არსებობა. და ნამდვილად იყვნენ გიგანტური ზომის ადამიანები. აი მეგობრებო, ვისაც რა გაუხარდება, იმას ლაპარაკობს და ვისაც მართლა აინტერესებს, დაფიქრდება და იტყვის კაცო, აი ეს კაცი მართალს ამბობს, აბა ჩავხედოთ ერთი. აი ვინმე დაინტერესდა? დაინტერესდა ვინმე კითხვა გაუჩნდა? არა, ხო ესე იგი ჩათვალე რომ ისინი უბრალოდ უსმენენ კერფს. რაღა ვისაც აკრიტიკებს რეზო ბაქრაძე, იმას უსმინოს მართმაინდებლებმა და რაღა რეზოს უსმინონ ამ ხალხმა, რომლებიც გაგებაში არ არიან და ესე ჯიუტად თავხედურად და დაჟინებით ესე იცი ძეგმერტია ა ჩვენ ესე გწავს რა ვქნათ ეხა თუ რანაირად აბა мама ვინ არის ამას შე ვერ გაიგებ რა რას ქვი ვერ გავიგე მე არ მელაპარაკები ესო ქრისტეს მამას და ღმერთიაო ძე მეონები და მიправებ რო ის მამის თანასწორად გამიხადე და ღმერთობაში ის კონკურენტი გამიხადე თუ ვიღაც აბა შე ვინახა მაი ეს ქრისტე თუ ღმერთია შენ კიდე ისახა შუამავალი ხარ ხო ქრისტესთან და შენ უნდა გისმინოთ ესე გამოდის, ხო? იმ ხელათი კრახელობაში ვარდებიან, როგორ თავშუამავლებსაც უწოდებენ. ხო, რეზო ბაქრაძე შუამავალი, ხო, აბა, აგი არ გაგიკვირდათ ეგა? არაც ხადებს თავშუამავლად, აბა, არ თქვა რომ რეზო ბაქრაძეს ლექსებს თუ არ უსმენ, თუ ბიბლიას არ კითხულობ. პირდაპირ თქვა, კაცო, ჩემ ლექციებზეო თუ ერთის გაასწინო, ჩათვალეო რომ ახლიდან გაქვს მოსასმენი საერთოდ და ვერაფერი ვერ გაიგებ. ანუ გაკოთეთ თუ გაუსწენ გამიგე ლექტორს. ის გამოსტაზე ნიშანს დაგაკლებს. ან ამოგიჩერებს. ან ეგეთ რაღაც გამოუვიდა, ესე იგი რეზო ბაქრაძეს ლექსებს თუ არ მოსწრები და არ უსმენთ. დაღუპულები ყოფილიოთ უყველან. ჯერ ბიბლია მარტო რეზო ბაქრაძესაც არის კაცო. ბიბლიას კითხულობ ძალიან ბევრი, აი ეგეთხეთ რა. პროტესტანტებს ღვთისმეტყველის კარლ ბარტის ნაშრომი, რომაელთა ეპისტოლეზე თუნდაც. იგი არსად არ ამბობს ამებას, არსად არ ამბობს რომ ერთი სამპიროვანი ღმერთი. არა, ეგეც სისულელეს არ ამბობს, კაცი არის განათლებული კაცი და თუ ეს თქვენი რეზო ამდენი ბიბლიოთეკა აქვს, ეგ ადამიანი ხო უნდა იცოდეს, ეგ ადამიანი ახსენეთ მაინც არის. რომ დაუკოდეს და საერთოდ ხმა აღარ ამოიღოს კრენტი რა. უბრალოდ არ მინდა რომ დამეთანხმოს და რაღაც.
აღიარო შედალოცულო რომ ხო ვწდებოდი ლევან აი თურმე ესე ყოფილა და მართალი ხარო იესო ქრისტეს мама არის ღმერთი. დამთავრებულია რა. ეს არის სიყვარულის მამა და არა ის რომ ვიცი რა შენ ვერ გაიგებ. თუ ვერ გავიგებ როგორ არის შესამეცნებელი ღმერთი. კოლოსელებში ხო ამას გარკვევით რომ ღმერთი შესამეცნებლად. როგორ უნდა შევიმეცნო ღმერთი. ყველაფერი გააკეთა იესო იმისათვის რომ შენ мама ღმერთი შეგემეცნებინა. Da, ესენი არიან წურბელები, ამიგე რელიგიური წურბელები. გამორენ რაღაცა შემპარავის სიტყვით რაღაცას დაგისვამენ, თვითონაც არ ესმით რას ლაპარაკობენ. Და შემდგომ ჩაურებიათ მარყუშებში ყავხარ უკვე მომწდეული. აი კოლოსეთა ეპისტოლეში ნახე წავიკითხოთ კიდევ არ დამეზარება. მადლი თქვენ და მშვიდობა ჩვენი мама ღმერთისა და უფალი იესო ქრისტესგან. მადლობა ღმერთ ჩვენი უფლის უფალი იესო ქრისტეს მამას. მუდამ რომ თქვენთან თქვენთვის ლოცულობთ. გესმის? მადლობ ღმერთო, უფალი იესო ქრისტეს კი არაო. მადლობ ღმერთო, ჩვენი უფლის იესო ქრისტეს მამასო. აჰა, პირველი თავის პირველი მეორე მოხლებში შეგიძლია შეხვდებით ეგრევე. წააცდებით ამას. ქრისტეზე ამოს, ის არის ეკლესიის ხეულის თავი, ის არის დასაბამი პირმშო კვდართაგან, რათა ყველაფერში იყოს პირველი. დიახაც ანამ სამყარო შექმნა мама ღმერთი. მანამდე შექმნა იესო. რომელიც იესოა ძე, ძე არის ის. შვილი, ღმერთის შვილი არის. არა ჩვენ არ შექმნილი, არამედ განსხვავებულად. მას შეეძლო შექმნა კვირებები. ისევე როგორც ჩვენ მოგვწე შემოქმედების უნდა. ჩვენ შეგვიძლია შევქმნათ ნივთი, გამოვიგონოთ კომპიუტერი, გამოვიგონოთ თვითმფრინავი, მაგრამ ჩვენ არ შეგვიძლია სული მივცეთ. გავაცოცხლოთ. ეს мама ღმერთისგან აქვს იესოს და ეს დასაფასებელი არის. თუნდაც ყური შემთხვევა, ეს ფაქტები ყველაფერი, ხო? რასაც ის მოქმედებდა. ხედა როგორ იმას ეჭვებს შეგდებენ? კაცო თუო ბიბლიაო ესეთი ის არისო აა ეჭვგეპარებაო მოვლენებში და რაღაცაო მაში რატო ხელმძღვანელობ ამითო? როგორ რაღაცა იცი? როგორ ეხლა რომ დამისვა ესეთი რაღაცა. აი ესეთი კითხვა რომ აი ლევან მე შენ ეხლა გატყუებ და შენ არისარგებლო იმით. ანუ მე შენ ვერასდროს ვერ მიხვდები მე როგორ გატყუებ. თუ შენ კითხვა არ დასვი. აი ეგეთ რაღაცას მეუბნებით რა, იცი რა? თუ ეს წიგნი შენთვის ავტორიტეტი არ არის და უპირობო დარიღებ ყველაფერს, მაშინ შეეშ. რამხელა უვიცობასთან აქვს ჩვენ საქმე. ესე იგი, მე თუ რაღაც დამაინტერესებს და კითხვა დავსვი და გამხილეთ ყურში, ხო? ესე იგი, მე არ უნდა დავსვა კითხვა რა. აი ეჭვი არ უნდა შევიტან, უპირობო თუ მე ვიყო ყველაფერი და უნდა ვაღიარო ავტორიტეტობა ამ წიგნის. და გამოდის მაშინ რომ მე აღარ მექნება უფლება გავიგო შენ მომატყუე თუ არ მომატყუე ამ წიგნით. ხო ეგრეა? თავისუფლად შეგიძლია ერთი რაღაცა ნახე ციგი წინადადება და უკვე ტყუილია რომელეთი გითხრა კიდე თუნდაც პირველი ნეშტას მესამე თავის მე-19 მოკლე ხო ფედაიას ზენი ზორუბაბელიო და მათეს ახალებაში წელეკე ზერუბაბელის შვილიო ის იყო რა ქვია აბიუდი ერთი აბიუდი საიდან იყო სალათიელის შვილი იყო ზორუბაბელიო და ზორუბაბელის შვილი აბიუდიო აბიუდი საერთოდ არ ინახსენებია სალათიელის შვილი თუ იყო ზორუბაბელი აბაი ქატო მიწერე ფედაიას შვილი იყო აი ესეთი აბურდნული წიგნი არის რა და ეს ხასკიერუსმო საერთოდ წმინდა წერილის, იესოს დროინდელ ძველი აღთქმის წერილებს. რა თქმა უნდა, არა. იმიტომ რომ ის თუ იწერებოდა იმ წერილებზე გულისხმობს იესო, იმ წერილებზე მიუთოს, რათა აღსრულებულიყო. და რაც აღსრულდა იმას რო ხადაგებთ, ეს არის სახარება. და ეს სახარება არ არის მხოლოდ წერილობითი სახით. ეს სახარება არის გამოცხადებით. პავლე რას ამბობს უყურე? პავლემ ზეპირად იცოდა წერილები, იმიტომ რაბინი იყო. რაბინი იყო, თანსინედრიონის წევრი იყო, იქ რას ლაპარაკობ ზეპირად უნდა ცოდნა და შანსი არ არის იქ ტოჩიტო სადრა წერია ყველაფერი უნდა იცოდე რადგანაც იგი ჯურჩა წერილია დღემუდამ შეასწავლე შენ შვილებსო ესაო წაუკითხეო და პაულე შენ თქვენ გონიათ არ ეცოდინებოდა ეს ყველაფერი ხოდა მან თქვა რომ მე ეს ცოდნა მივიღე იესო ქრისტეს გამოცხადებით ანუ სახარება და ეს სახარება არ არის კაცის მიერ ან ვიღაცამ რო გელაპარაკოს, ვიღაცამ რო აგიხსნას, ვიღაცამ დაგიღეჭოს, შანსი არ არის შენ მაინც დარჩები ისეთივე წარმართად როგორი წარმართიც ხარ, თუ ღმერთმა არ იმოქმედა. აი ეს არის უცდეთ სახარება, რომ სახარება არ არის მხოლოდ დაწერილიდან მიღებული ინფორმაცია, რომელსაც ეზობაკრაძე ავრცელებს. რა თქმა უნდა, არ არის, ეს მხოლოდ არ არის. პირადად შენ ქრისტესთან დამოკიდებულობა, შენ როგორ დაგელაპარაკე, შენ როგორ გამოგეცხადა, შენში როგორ იმოქმედა, აი ეს არის სახარება, აი შენი სახარება რა არის? პავლეს სახარება. თქვენ ხსენიათ სადმე ცალკე პავლეს სახარება, არა ხო? მაგრამ ის თავის სახარებაზე მეუთითებს. ესე იგი რა გამოდის, რომ სახარება არ არის მხოლოდ 4 თავი. სახარება რაღაც სხვა რამეა. რაღაცა სასახარულო ამბავი, რაღაცა ინფორმაცია იმაზე, როგორ შეგეხო შენ ღვთის სული.
ქრისტეს სული როგორ შეგეყო შენ? როგორ გაიცანი ქრისტე? გამოცხადებით. რანაირად ჩაგესმა მისი სიტყვები ყურში, რანაირად ამეთყვლდი უფლის სული. ხო? და როცა მეუბნებიან ხოლმე ბიბლია რო არ ყოფილიყო ამ ყველაფერს ხო ვერ გაიგებდი, საერთოდ არ გეცოდინება ამ ყველაფერის შესახებ. მართალი ხართ. არაფერი ამისო და ამიტომ დააწერინა პავლეს წერილები ეს ძველი აღთქმის განმარტება, მაგრამ ის რომ ძველი აღთქმა არსებობდა, ამას წყალი არ გაუვა და დღესაც არსებობს და იარსებებს ყოველთვის. იმიტომ წმინდა წერილი გადაეცემოდა სეპირმეტყველობითაც და წერილობითაც. შენ რაც არ უნდა გაგეუქმებინა, გადაგეწერა, გადმოგეწერა და საერთოდ დაგეწვა ეგ წიგნები, იყვნენ ადამიანები, რომლებიც ზეპირად წერდნენ ამას. აა შენ ვერ გააუქმებდი. ღმერთმა ისეთი რაღაცა გააკეთა, რომ შეუძლებელი იყო წმინდა წერილის მოსპობა დედამიწაზე. რაც არ უნდა წიგნები დაგეწვა, რაც არ უნდა გამოგეხოცა ხალხი. აი, ასეუნებო უყურელია 7000 კაცი გადავინახეო, რომელთაც არ უციათ თაყვანი ბაალისთვის. და ამათ ეს ყველა ცოდნა ქონდა ზეპირმეტყველებით წერდნენ ბიბლიას. აი, წმინდა წერილს, ბიბლიას, ბიბლია არ ერქვა მომდევნო, წმინდა წერილს. და მე ყველაფერი ხა ილიას დროს ეს თავისთავად არსებობდა მოსეს წიგნები, ხო? და ფსალმუნები და რაღაცეები. და მე ნენელა უკვე იწერება თაობათა შორის წინასწამეტყველები მოდიან. ნენელა ღმერთი ადამიანების სპირით, ადამიანის სპირით ელაპარაკება, გამოჩენილი ადამიანის სპირით, საჯულების სპირით, სოფონია, იერემია, ესაია. არავინ არ უსმენს, არ მოგისმენთ, ნუ გელაპარაკები ღმერთს სახელი, ჩვენ ისევ ამას გავაგრძელებთ. ანუ თვითონ ისრაელის ერი იყო გულაცრუებული საკუთარი ღმერთზე, რომელმაც გამოიყვანა ეგვიპტიდან და რა გვიკვირს ჩვენ, რომ დღეს გვიუცხოვდებიან საკუთარი შინაურებიც და ურჩევნიათ კერპი. ნებისმიერი სახით, რელიგიური ლიდერის სახით. თუნდაც რეზო ბაქრაძე, თუნდაც ილია მეორე, თუნდაც ვიღაცა პასტორი, თუნდაც კათოლიკე რომის პაპი და ვიღაცა ავტორიტეტები, რომლებიც მართავენ ამ სისტემას და იმდენად ღრმად არიან ჩაჭედილი ადამიანების საზოგადოების თვალში, თავში ეს დიდი მასონური სიმბოლო ჯვარის რო ეძახია ვითომ. ისე ღრმად და აქვს ჩაჭედილი, რომ თუ ღმერთმა არ მოისურვა იმ ჯვრის თავიდან ამოცლა, არაფერი არ ეშველება. გამორიცხულია. უბრალოდ ჩვენ რასაც საუბრობთ, გავაგრძელოთ ეს ლაპარაკი. არ შევეშვათ ჩვენ ამ საუბრებს და ეს არის მოწოდება. ვინ ჩვენ ამაში ხელს გვიშლის, მოუშოროთ თავიდან. პიტაპი წერია, ხო? ვისაც თქვენთან არ მოგდეს მოძღრება, ეს არის სიცოცხლის წყარო, სიცოცხლის მოძღრება. თუ არ მოგდეს თქვენთან ეს მოძღრება, მოუშოროთ თავიდან. პიტაპი გეუბნება რა. დავასრულოთ, მაგრამ არ მოგწონს ჩემთან ესეთ ურთიერთობა. მე კიდე შენთან ესეთ ურთიერთობა, ცოტა ურთიერთობა არ მინდა და კარგად იყავ. კითხვები გვაქვს რამე რომ დავსვათ თუ არა? რას გაბრაზდი გიო შენიოთ ლაპარაკობს რა გინდა რა სერჩი? ნა მადლობდეთ მამა ღმერთს, რომელმაც ღირსი გაგვხადა წმინდა სიმრავლის ზიარებისა, რომელმაც გვიხსნა სიბნელის ხელმწიფებისაგან და შეგვიყვანა თავისი ძის სასუფეველში, რომელსაც გვაქვს გამოსყიდვა მისი სისხლით. ცოდათა მიტევება, რომელიც არის ხატება უხილავი ღმერთისა, პირმშო ყოველ ქმნილებათა შორის. რადგანაც მასში შეიქმნა ყოველი მიწიერიც და ზეციერიც, ხილული თუ უხილავი, საყდარი თუ უფლებანი, მთავრობანი თუ ხელმწიფებანი, ყველაფერი მის მიერ და მისთვის შეიქმნა. ის არის ყოვლის უწინარესი და ყველაფერი მისი მეუხებით დგას. და ის არის ეკლესიის სხეულის თავი, რომელიც არის დასაწყისი პიმშო კვდრეთკვდართაგან, რათა იყოს უპირატესი ყველაფერში. რადგან მას ეს სიამონა მთელი სისრულით ცხოვრება, მამა მესათნოა. სისრულით ცხოვრება, რათა მისი მეშვეობით შემოერგებინა ყოველი და მისი ჯვრის სისხლით დაეცხრო ყველაფერი მიწიერიც და ზეციერიც. ანუ ხედავთ მეგობრებო, კიდევ მამა, იესოს მამა. განსაკუთრებულად ხაზგასმულია მთლიან ახალ აღთქმაში, რომ მამა მხოლოდ ღმერთი. ის არის შეუქმნელი, ის არის არსი, ყოველივეში ყოფი, რომელიც გარეშეც არაფერი შექმნილა და შეიქმნა ძის მიერ. და ეს ძეც მისი ქმნილება, სამაში უცხოდა, გასაკვირი არაფერი არ არის. ეს დავიკითხე კოლოსელთა წერილი იყო ეგ. გეუბნებიან, რომ იესო არის შობილი მამა ღმერთისაგან. თან ღმერთი თუ ერთია, ეს მამა, მაშინ მამას სხვა ღმერთი კიდე სხვა მამა ყავს. და ღმერთის მამა ღმერთია, შეიძლება რომ ღმერთი იყოს მიმესგან შობილი თქვენი აზრით. მოკლედ მეგობრებო, მე მწამს იესოსი როგორც ღმერთის შვილის, როგორც ჩემი უფროსი ძმის, როგორც ჩემი გამომხსნელის შემრიგებელი მამა ღმერთთან, როგორც ჩემი ადვოკატი მამა ღმერთთან და მის წინაშე ვარ ანგარიშ ვალდებული. ნუ ჩემი საქციელები მხოლოდ მის წინაშე წარმოსთქვა და მას გავანდო ჩემი ასე თქვა შეხედულება
და მან ხელმძღვანელო ჩემით გამომიყენოს როგორც სურს რათა ვესათნოო მამა ღმერთს არა როგორც მემნებავს არამედ როგორც მას სურს ისე გამომიყენოს როგორც მისი რჩეული ჭურჭელი აი ეს უნდა იყოს ჩვენ ყველას ჩემს ღმერთს კიდევ ერთხელ ვეთქვი სისხლი არასდროს დაგემშვიდობებით მეგობრებო მედია საინტერესო იქნება ეს თქვენთვისაც